საგარჯოს იზოლატორიდან დღეს 15 დღის წინ დაპატიმრებული ქართული ოცნების აქტივისტი კახა გოგიაშვილის გაათავისუფლეს სამართალდამცავებმა ის კარალეთში მომხდარი ინციდენტის გამო დააპატიმრეს. როგორც კახა გოგიაშვილი ყვება პატიმრობის განმავლობაში მასზე ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას ახდენდნენ. გოგიაშვილის ადვოკატის თედო კობახიძის განცხადებით საჩივარი კარალეთში მომხდარ ფაქტსა და იზოლატორში განხორციელებულ ზეწოლაზე პროკურატურაში უკვე შეტანილია. გათავისუფლების შემდეგ გუშის საღამოს გოგიაშვილი ქართული ოცნების ლიდერებს შეხვდა. ძალიან დიდი ზეწოლა განხორციელდა ჩემს მიმართ რახან ვიყავ მე ქართული ოცნების წევრი. მოდიოდნენ და მეუბნეოდნენ ბიძინა ივანიშვილს უნდა შემეგინებინა, კახი კალაძის უნდა შემეგინებინა და ზვიადის ზვიადაურის უნდა შემეგინებინა. თუ ამას ობაში მე მათ შევაგინებდი და მივაყენებდი შეურაცხყოფას, 15 დღის განმავლობაში ვიქნებოდი მე უზრუნველყოფილი. საჭმელი არ მომაკვდებოდა, სასმელი არ მომაკვდებოდა, სიგარეტი საპირფეროში გასვლა, ტელეფონზე დამარეკინებდნენ, ხოლო ჩემგან უარის მიღების შემთხვევაში მაყენებდნენ ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას ძალიან დიდ 24 საათის განმავლობაში. ჩვენ უკვე მიმართეთ საქართველოს მთავარ პროკურატურას კახა გოგიაშვილის წამების ფაქტთან დაკავშირებით და შემდგომ კიდევ საჩივარი იყო შესული, ამის შემდეგ კიდევ მიემართა მეორე საჩივრით საქართველოს მთავარ პროკურატურას, რადგან იყო განმეორებით უკვე უფარის ფაქტები საგარჯოს დროებითი მოთავსების იზოლატორის ხელმძღვანელის ნიკოლოზ გაბაშვილის მხრიდან. წინასწარი დაკავების იზოლატორიდან ქართული ოცნების კიდევ ორი მხარდამჭერი გაათავისუფლეს. კიკბოქსინგში საქართველოს სამგზის ჩემპიონმა ცოტნე შენგელიამ და ვოვა ჯანეზაშვილმა 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა თელავის იზოლატორში მოიხადეს. გათავისუფლებამდე ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა თელავის ქუჩებში მსვლელობა მოაწყვეს და კახეთის სამხარეო სამმართველოს იზოლატორთან ფეხით მივიდნენ. სპორტსმენებს გათავისუფლება კახი კალაძემაც მიულოცა. ცოტნე შენგელია და ვოვა ჯანეზაშვილი კარლეთში მომხდარი ინციდენტის დროს დააკავეს გორის სასამართლო მორივე მათგანს 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ეს ადამიანები, რომლებიც დღეს განთავისუფლებული იყვნენ, გოგიაშვილი, შენგელია, ჯანეზაშვილი, სრულიად უსაფუძლოდ, უსამართლოდ იყვნენ დაკავებულები, მათ 15-დღიანი საჯარო მოიხადეს და ჩვენ უბრალოდ მოვედით მათ მხარდასაჭერად. ჩვენ აფეს არ გვეშინია, ბოლომდე ვიბრძოლებთ. პირობები არ იყო ისეთი, ხა ლეიბი არ იყო, ბალიში რაღაცა, თავს ხა ნორმალურად რა. და არავის ვაკადრებინებდი, არავის პიროვნება რო ვიღაცა მაგაცა მოკადროს.